ეჭი ბოლო რამდენიმე თვის განმავლობაში განსაკუთრებით აქტუალურია კითხვა თუ რამდენს ვიხდით წლის გადასახადს, რისი მიხედვით ვიხდით, რა სტატუსი გვაქვს და ასე შემდეგ. მინდა რომ ცოტა ძველი ამბით დავიწყო და მოგიყვეთ და მე აუხსნათ ვინ რატომ ვიხდით და რამდენს ვიხდით, ხო? უნდა გითხრათ რომ 2008 წელი საქართველოს ენერგეტიკისა და წყალმომარაგების მარეგულირებელი ეროვნულმა კომისიამ მიიღო დადგენილება სასმელი წყლის მიწოდებისა და მოხმარების წესების შესახებ. 2018 წელი ზუსტად 10 წლის შემდეგ სემეკმა თავისივე დადგენილებაში ხარვეზები აღმოაჩინა. მოკლედ დღეს მოქმედებს ორი კანონმდებლობა, რომლის მიხედვითაც არსებობს ორი დღეს მოქმედი დადგენილებით არსებობს ორი ტიპი მომხმარებლის: საყოფაცხოვრებო და არასაყოფაცხოვრებო. და ახლა განმარტოთ, რას ნიშნავს ეს, ხო? პირველ შემთხვევაში, ანუ როდესაც თქვენ არ აქირავებთ ბინას და უბრალოდ პირადი მიზნებისთვის მოიხმართ წყალს, ხედავთ ახლა გრაფიკას და გაქვთ მრისხველი 1 კუბამეტრ მეტრზე იხთით 0.32 თეთრს, დაახლოებით 33-მდე მერყეობს ეს ფასი. თუმცა თუ იხდით სულადობრივად, ანუ არ გაქვთ მრისხველი, ამ შემთხვევაში ერთ სულ მოსახლეზე გიწევთ 3.89 მიათასედის გადახდა. მაგრამ თუ ხართ არასაყოფაცხოვრებო მომხმარებელი, ამ შემთხვევაში იხდით 4.40 თეთრს. ერთ შეხედვით თითქოს ყველაფერი ძალიან მარტივია, თუმცა პრობლემა მაინც არსებობს, მას შემდეგ გაჩნდა, რაც გაირკვა, რომ ადამიანები, რომლებიც ბინას აქირავენ, ხშირ შემთხვევაში თავად რჩებიან ამ ბინის მცხოვრებლები და ირკვევა, რომ მე თან ვცხოვრობ ამ ბინაში, თან ვაქირავებ და ასეთ შემთხვევაში შეიძლება უკვე კითხვები, რომ მე ვარ მომხმარებელი, რომელიც კომერციული მიზნებისთვის ვიყენებ თუ არა, უბრალოდ ვიყენებ პირადი მიზნებისთვის წყალს. შესაბამისად, ჩვენ მაყურებელს კარგად ემახსოვრება და უბრუნდები ახლა მე მაგიდასთან და შევახსენებ ჩვენს მაყურებელს კარგად ემახსოვრება, რომ რამდენიმე თვის წინ ჩვენს ეთერში ამ თემაზე ენერგოომბუდსმენთან ერთად ვისაუბრეთ და ძირითადად სტუმარი გვყვებოდა იმასთან დაკავშირებით, რომ მომხმარებლებმა Georgian Water and Power-ს უჩივლეს სემექსში. კი. იმასთან დაკავშირებით, რომ ჯარიმე სტარებებთან დაკავშირებით. ხო, ერთი იყო, რომ ჯარიმების საკითხი იყო უჩივეს, მეორე ის იყო, რომ ვერ გაიგეს რატო იხთიან და რას იხთიან და რატო იხთიან, თქვა 4 და 40, ხო, რაღაც შემთხვევაში, როდესაც ისინი არ იყენებდნენ კომერციული მიზნებისთვის საკუთარ ბინას. მოკლედ, კიდევ ერთხელ უნდა შევეხოთ ამ თემას და ვეცადოთ, რომ ცოტა უფრო გასაგები გავხადოთ მაყურებლისთვის და ამომწურავი ეს ყველაფერი. ამაში დაგვეხმარებიან ისევ და ისევ ჩვენი სტუმრები: ენერგოომბუდსმენი სალომე ვარდიაშვილი და სემეკის წევრი გიორგი ფანგანი და დილომშვიდობის სახელით და ვეცადოთ, რომ რაღაცნაირად შევკრათ და აღმოფხვრათ ყველა კითხვა, ხო? პირველ რიგში ხარვეზები, რომელიც გუშინ სემეკმა თქვა, რომ აღმოაჩინა დადგენილებაში, რომელიც როგორც ვთქვით, 10 წლის წინ 2008 წელს მიიღო. რა ხარვეზებზია საუბარი? ხარვეზი, იცით რა არის, თვითონ სიტუაცია ხა ისედაც ჩამოყალიბდა, რომ ძალიან მალე და ძალიან სერიოზულად განვითარდა თვითონ ეს ტურიზმის გამთარებასთან ერთად განვითარდა ეს საოჯახო ტიპის სასტუმროები. რეალურად მათი რაოდენობა, თუნდაც მარტო თბილისი რო ავიღოთ, ხო, აქამდე ჩვენთვის უცნობი, ჩვენთვის კი ალბათ დიდი საზოგადოებრივი უცნობი არის, იქიდან გამომდინარე, რომ ძალიან რთულია მათი იდენტიფიცირება. ნებისმიერ პირს შეუძლია, ვისაც აქვს ფლობს საცხოვრო ფარს, მოიწიოს სტუმრები და ასე ვთქვათ, საოჯახო სასტუმროს ტიპის ბიზნესი დაიწყოს. ახლა პრობლემა სა დაიწყო? პრობლემა იქ არის, რომ უმეტესად დღეს რაღაც იდენტიფიცირებული არის დაახლოებით 700-მდე ასეთი ტიპის საოჯახო ტიპის სასტუმრო და უმეტესობას, აბსოლუტურ უმეტესობას არ უყენია მრიცხველი და აქ სულადობრივ გადახდა. როგორც ჩვენ ინფორმაცია მოგვაწოდეს, რაღაც უმეტეს ნაწილს აქვს იქ ფიქსირება 3 და ნაკლები სული ასეთ ბინებში. ამასთან შეიძლება იყოს სტუმრები 10-15 თვის განმავლობაში, რა თქმა უნდა, ხო? ისინი მაინც იხდიან 3 სულზე. აქტიან გამომდინარე, ძალიან ლოგიკური და ლეგიტიმური კითხვა დაშა, უნდა იყოს იქ სულადობრივ გადახდა თუ მრიცხველი გადახდა. ეს ხო პირველი პრობლემა, რის გამოც GDP-მ დააჯარიმა ეს. ბატონო გიორგი, აი აქვე გკითხავთ, სანამ ეს ამას ვსაუბრობთ, რომ ეს არის პრობლემა. სულადობრივად ვიხდი თუ რიცხობრივად ვიხდი, ამას მე არ ვირჩევ, ხო, როგორც ვიცი მომხმარებელი. აი გადავალ მაკეტკენ მივდიოდი. აქედან გამომდინარე, ძალიან მარტივად, ასე ვთქვათ, GDP-მ ჩაიხედა დადგენილებაში, ნახა, რომ იქიდან გამომდინარე, რომ ეს აქ არის არამხოლოდ საყოფაცხოვრებო მომხმარება, არამედ მოდიან სტუმრებიც, უკვე ეს ასე ვთქვათ, ეს არის ესეთ ბიზნეს ელემენტებს უკვე შეიცავს, უნდა იდგეს აქ მრიცხველი. ეს იყო პირველი. აი ამისთვის მოხდა მათი დაჯარიმება. ჯარიმა ეს არის კანონით გათვალისწინებული ადმინისტრაციული სახდელი, რომელსაც არ მოყვება დაუშვათ ფინანსური მხარე. ეს არის მხოლოდ გაფრთხილების სახით ჯარიმა. ეს იყო პირველი, მრიცხველის არ ქონის გამო. ეხა შემდეგ ჯარიმ შემდეგ უკვე მოდის ეს ზიანის ანაზღაურება. ესე იგი თქვენ მოიხმარეთ წყალი, რომელიც მოხდა აღურიცხავი იყო სისტემაში. ჩვენ ამას უძახის უყაიროთო მოხმარებას. ეს სერიოზული პრობლემა არის. იმიტომ ხშირ შემთხვევაში ჩაწერილი არის. სულ არ იყოს სასტუმრო, ხო?
ჩაწერილი ერთი პირი, რეალურად ცხოვრობს ხუთი პირი. ეს სერვისი პრობლემა არ თლიანად კომპანიისთვის, ტარიფისთვის არ და დანარჩენი მოსახლეობისთვის, იმიტომ რომ ის უყაიერთო მოხმარება, მერე ასე ვთქვათ, ის ხარჯი ხო, რომელიც გაწია საბჭოში მაინც ტარიფში ჩავა და ყველა დანარჩენ მოსახლეობაზე გადანაწილდება. კი ბატონო. ამიტომ ეს იყო აქედან გამოდინა ზიანი და მესამე კითხვა იყო. უბრალოდ უნდა ცოტა მინდა რომ დავკონკრეტოთ, მრიცხველი ახლა როგორც მე მესმის, ხსნის ნებისმიერ პრობლემას, რომელიც ამ შემთხვევაში დადგენილებაში არსებობს ხარვეზე. ამ შემთხვევაში აი პირველი გადაჭრა და აუცილებელი გაჭრა ეს მრიცხველი. გასაგებია რატო არ დგას? რატო არ დგას? იმიტომ რომ აკაკაც ისიც როგორ რაღაც არის ცოტა პრობლემა იმაშიც არის რომ მოხმარებლები აი გუშინ სახტომაზე დააფიქსირეს, რატო არავინ არ გაგვაფრთხილა. ერთი სკრი. აი ეს მრიცხველი რო არაყენია, ეს არის ჩემი ბრალი. თუ გამრიცხვენელი ამბავ უნდა მოხდეს თავიდან ბოლომდე მთელი ქალაქის. გამრიცხვენელი თავიდან ბოლომდე არ უნდა მოხდეს და ვერც მოხდება. თუმცა ომბუდსმენი როგორ ხდები არ გეთანხმებოდა, ხო თქვენ? თქვენ ამ თემაზე ქაბოთო სალომე. ხომ არ დაასრულებდა გიორგი, იმიტომ რომ მე მთელი რიგი არგუმენტები მექნება, რასაც არ ვეთანხმები, რასაც არ ვარ. მე რატო ვჯარიმდები თუ არ მაქვს რისკი? პირველ რიგში თუ ვიწყებთ ასე თქო კომერციულ საქმიანობას, ან ნებისმიერ ტიპის საქმიანობას, რომელიც ხდება ჩემ პირად საყოფაცხოვრო მოხმარებას მიზნებს, აუცილებელია რომ მოვითხოვოთ კანონი მოხმარებას ავალდებულებს, რომ დააყენოს, მოითხოვოს უცხოეს დააყენება და არა კომპანიას პირიქით. იმას დავუმდნენ მთელი გამწყობას თბილისის ვერასოდეს ვერ მოხდება, იმიტომ რომ არის უბრალოდ ისეთი ადგილები, სადაც მრიცხველი ვერ დგება. კორპუსები მაგალითად ისე არის, ძველი კორპუსები დაპროექტებული, რომ იქ შეუძლებელია ამ და დადგეს 7-8 მრიცხველი ერთ მინაში, რაც ნუ ალოგიკური. რა ხდება ამის შემდეგ? რიცხველი დაუშვათ, კი ბატონო, მოხმარებელი არ არიან წინამდებ დააყენონ, კი ბატონო, დავაყენებთ ყველა მერთფად თქვა. მაგრამ შემდეგ კითხვა იყო უკვე, რატო ვიხდით კომერციულ ტარიფს? აი ეს უფრო ასე ვთქვათ, ფართო პრობლემა არის. აი ხო ჩავიძიეთ, ამოაჩინეთ რა, რომ განსხვავებით ჩოვლებრივ სასტუმროებისგან და ჰოსტელებისგან ასე შემდეგ აქ მარტო არის შეარეული ტიპის მოხმარება. აქ ვერ ვიტყვი ჩვენ რომ არის მხოლოდ კომერცია, არის მხოლოდ სტუმრებზე გასვლილი და უმეტეს ნაწილშიც კი შეიძლება იყოს მარტო პირადი მიზნებისთვის საყოფაცხოვრო მოხმარება. ეს ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ გავაფიქსიროთ. ჩვენთან ჩვენ ამაზე მუშაობდით, თქვენ მესამე თვე ამაზე ძალიან აქტიურად მუშაობთ. GVP-ს ხო ჩართული. GVP-მ რო აღმოაჩინა დაუშვათ რომ აი ესე ტიპის მოხმარებების ალბათ უმეტესი ნაწილი მაინც არის პირადი საყოფაცხოვრო, გუშინ მათ უარი თქვეს ჯარიმის გადახდა, ანუ ყველა მოხმარებას მოუხსნეს ეს ჯარიმა. ეს იყო 13 მოხმარებელი, რომელსაც ჩვენ ვიხილავდით დავას. ეს არის დანარჩენი 600 დაახლოებით მოხმარებელი, რომელსაც უკვე დაწყებული იყო წარმოება და ესეც რა თქოს, ჩვენ დაველოდებით თქვენ საბოლოო გააწოტილებას. ერთი გაწოტება გუშინ იქნება მიღებული, ოღონდ ეს იყო 13 წელს რაც თქვენ ადმინისტრაციულ წარმოება დაწყებული და მეორე არის 15 დიახ, მომავალში რა გაწოტება იქნება მიღებული. მომავალში რაც უკვე დავინახეთ პრობლემა, მომავალში იქნება გაწოდება, რომ ეს მომხმარებლები არ გადაიხდიან არასაყოფაცხოვრო ტარიფს. პრობლემა ისიც არის, რომ თვითონ კომერციული მომხმარების მიზნებისთვისაც განსხვავდება ტარიფები და სხვადასხვა არის. ტარიფი ერთი არის კომერციული მიზნებისთვის. ანუ თქვენ ახსენეთ ზღარ რომ არ გადაიხდიან, ანუ ზღარ არასაყოფაცხოვრო ტარიფს. ჩვენ ახლა შევმუშავეთ მოდელი, რომელსაც დავნერგავთ უახლოესი ერთთვის განმავლობაში. ჩვენ ასე ვთქვათ, შიდა სამზრდელო შეამოწმა ჰიბრიდულ მოდელს, როდესაც მომხმარებელი გადაიხდის როგორც საყოფაცხოვრო მიზნებისთვის მოხმარებო საყოფაცხოვრო ტარიფით მხოლოდ და მხოლოდ იმ შემთხვევაში თუ მას ეყოლება სტუმრები და ეს არ არის აქ ლაპარაკი რომ ის გაყოფს ფიზიკურად ომრიცხოს დააყენებს, არა, ერთი მრიცხველის მეშვეობით მოხდება აღრიცხვა, რაღაც ნაწილამდე ის გადაიხდის, საკმაოდ დიდ ნაწილამდე რაც მისი მოხმარების სტოლი უნდა იყოს, გადაიხდის საყოფაცხოვრო ტარიფს. თუ გადაცდა ამ დავუშვათ ზღვარს რაც არის იმ დანამაც მხოლოდ დანამაც უკვე მეზე გავწოდება არ საყოფაცხოვრო ტარიფს. მე მინდა ძალიან სალამესაც დაუთმოთ დრო, თუმცა აქვე ძალიან მოკლედ რომ იმასაუყოთ, ერთი წრით ვაქირავთ, თვეში ორი დღით ვაქირავთ, მაინც ბინას პირობითად. ბინას თუ ვაქირავთ თქვენ საერთოდ აღწოდება არაფერი. თქვენ იხდით საყოფაცხოვრო ტარიფს და ვინც ქირავს იმის პრობლემაა, იმას თუ ვიმე შემოვიდა დაუშვათ ოფისის გაკეთება უნდა, ის ისაც დარეგისტრირებ და გადაიხდით. ეს არის მხოლოდ უკაცრად დავასრულოთ, აი ძალიან მნიშვნელოვანი. ეს არის მხოლოდ სასტუმროებზე საუბარი. აი შენ თუ გქოს სასტუმროები, ეხ ბევრი არის ეგეთი, ჩვენ რაც ნახეთ, ყველას აქვს თავისი ცოტები რესეპშენი მოწყობილი აქვს, ბუკინგზე თავის სერვისები შეთავაზებული. მხოლოდ სასტუმროებზე ვწოდებ. რამდენად დამაკმაყოფილებელი იყო პასუხი, როდესაც თქვა რომ გააუქმა ეს ბოლო ნაწილი, რაზეც ისაუბრა ბატონმა გიორგი. ზიანის ანაზღაურების მოთხოვნის სახით თანხები, რომელიც ჯორჯიან უოთერენ პაუერმა თავისი ინიციატივით გააუქმა, რა თქმა უნდა, მისასალმებელი არის, ძალიან დადებითი არის მომხმარებლებისთვის, თუმცა ჩვენ ვფიქრობთ რომ ამ
კუთხით ჯორჯიან უთანეთ პაუერს თავიდან ვერ უნდა მოეთხოვა ზიანი სანაზღაურება, იმიტომ რომ საერთოდ სამართალ დარღვევას არ ჰქონდა ადგილი. სამართალ დარღვევა დაიწყო საიდან, რომ კომპანიამ თქვა, რომ მოხდა წყლის აგურიცხავი მოხმარება. შეუძლებელია მოქმედი აბონენტი ყავდეს და იმას უთხრა, რომ წყლის აგურიცხავი მოხმარება გვაქვს, იმიტომ რომ ეს ხალხი წლების განმავლობაში იყვნენ აბონენტები და იხდიდნენ სასმელი წყლის საფასურს. შესაბამისად, აგურიცხავი ნიშნავს იმას, რომ არც მრიცხველით დარიცხულ საფასურს, არც მრიცხველი არ მოქვს და შესაბამისად არც სუადობით არ მიხდი. ჩვენი გაგება ასეთი არის. მით უმეტეს, რომ კანონის თანახმად, ახლა როდესაც ახალი აბონენტი რეგისტრირდება რასაკვირველია და მას აქვს სამეწარმეო მიზანი, იქ მან თვითონ უნდა მიუთითოს აბონენტად რეგისტრაციის დროს, უნდა მოითხოვოს და ამის შემდეგ უკვე კომპანია თვითონვე დაუმონტაჟებს, თუ კი ამ მიზანს ჩაწერს მრიცხველს. მაგრამ ამ შემთხვევაში, როდესაც აბონენტი ყავს, მაგრამ ის იცვლის მიზნობრიობას, ასეთი ვალდებულება რასაკვირველია, ეს აბსოლუტურად მისაღებია იმის კულტურული, ასე ვთქვათ, სამართლებრივი მართლის წესრიგისთვის და შეგნებისთვის, რომ მიხვიდე და კომპანიას ამის შესახებ შეატყობინა. მაგრამ წესებში წერია, რომ ამის როგორც კი მიზნობრიობა იცოდა, კომპანიამ უნდა დაუმონტაჟოს მრიცხველი. ეს იმას ნიშნავს, რომ ფაქტის გამოვლენისთანავე კომპანიამ უნდა დაუმონტაჟოს მრიცხველი და არა მაშინვე ზიანის სანაზღაურება მიზნობრიობა იცოდა. ნიშნავს იმას, რომ როდესაც მე ჩემ ბინას უკვე ვიყენებ კომერციული მიზნებისთვის. აი ახლა ეს მეორე საკითხი. მაგრამ ბატონო გეუბნება, მარტო სასტუმროებს ეხება და ცოტა მგონია, რომ მაყურებელსაც ვაბნევთ. დიახ, მე მგონი ვაბნევთ, იმიტომ რომ თქვენ უნდა გამიჟოთ, ჩვენ უნდა გამიჟინოთ აუცილებლად. ეხება მხოლოდ და მხოლოდ საოჯახო ტიპის სასტუმროებს. ბინის გაქირავებაზე არც აქამდე დაიწყება საოჯახოებს. ესეც უნდა ჯორჯ ვოთერენ პაუერის წინააღმდეგ შემოვიდა იმასთან დაკავშირებით, რომ ადამიანები, რომლებიც კონკრეტულად მაგალითად Airbnb-ზე აქირავებდნენ ბინას, ისინი იხთიდნენ და ჯარიმები დაეკისრათ. ხო ასეა? ეს არის ტიპის სასტუმრო. ეს არის სასტუმრო, მე ჩემ ბინას იქნებ აქირავე. ჩვეულებრივი. დიახ, ესეთი განსაზღვრა მაშინ საოჯახო სასტუმროს. მაგრამ ამირანაშვილის ბინა არის ბინა აღმაშენებელზე და არა კერძო სახლი. ეს ამირანაშვილი ორ სართულია. ანუ ამირანაშვილი, რომელსაც ანუ ამირანაშვილის შემთხვევაში არის ერთი ბინა, ორად გაყო, მან დააყენა ორი მრიცხველი და საერთოდ იქ პრობლემა მოიხსნა. ხო და იგი ყველაზე მარტივი და თან ამ ბატონმა უკეთოთ და რომ თვითონ გამოთქვა მზადყოფნა, რომ გადაიხადოს არასაუბრო. არა, ამ ბატონმა არ გამოთქვა, ერთმა ქალბატონმა გამოთქვა მხოლოდ და მხოლოდ ეს ბატონი წინ მათ მაშინვე წინააღმდეგ იყო, ეხლა წინააღმდეგე და აპირებს ამ ნაწილში გადაწყვეტილებას გასაჩივრად. ანუ მე მინდა ვთქვა, რომ ზოგადად მე მგონია, რომ არც ეს არ არის და მე ჩვენ ვფიქრობთ სრულიად დასაბუთებულად, რომ არც ეს არ არის არასაყოფა ცხოვრება მოხმარება, იმიტომ რომ машина გამომოდივარ წინააღმდეგობაში და აბსოლუტურად дискრიმინაციულად ვსაუბრობთ აი ამ განსხვა ორ ერთი და იგივე თემაზე, როგორიც არის ერთ ბინის ხანგრძლივი გაქირავება, სადაც მე როგორც მესაკუთრე მაინც ვიღებ სარგებელს და ბინის ორი დღით ან სამი დღით გაქირავება, სადაც მაინც ვიღებ სარგებელს. რა კავშირი, რა შინაარსი, გაქირავების შინაარსი სადიცლება? ნუ შეიძლება მითხრას ბატონმა გიორგი, როგორც ყოველდღე ბიზნესში არის, მაგრამ ეს არ არის. არ მითხრას, ეს არის საოჯახო ტიპის სასტუმრო, სადაც ხდება მომსახურება და ასე შემდეგ. არ ხდება ბატონებო მომსახურება. ხალხთან ესე რომ გამიჯოთ, საოჯახო ტიპის სასტუმროს სტატუსი როგორც ესეთი, რითი განისაზღვრება? მაშინ ეს თქვა, ხო? მაშინ გამარტავ, ხა ხალხთან სამომ რაც თქვა, ეს არ შეესაბამება ჭეშმარიტებას, იმიტომ რომ ბინის გაქირავების შემთხვევაში სხვა სამართლებრივ სტატუსში გადავდივართ. ბინის გაქირავების შემთხვევაში იგივე წესები პირდაპირ განმარტავს. ანუ ჩვენ ვთმობთ მფლობელობას ამ შემთხვევაში და სხვა მფლობელისთან გადადის ეს ბინა. ანუ მე საერთოდ, ანუ როგორც ბინის მესაკუთრე, კომპანიასთან არაფერი შეხება აღარ მაქვს. წესით აბონენტით აღარ უნდა ვიყო და ახალი მფლობელი უნდა დარეგისტრირდეს. ის ეს არ არის, ბატონო გიორგი, ბინას რომ ვაქირავ, დროებითი საცხობის უფლებას იღებს ეს ადამიანი, მაგრამ ასევე არის. ასევე წესი საქართველოს ესე არ კი გეთანხმები, ესე ტენდენცია არის. კი ბატონო, წესები ასევე უნდა. ხო, გადასახადი ისე იმ ადამიანზე მოდის, ვისიც არის ბინა. ხო, ესე გადასახადის მიღებაზე ფულს ხომ იღებს, სარგებელს ხომ იღებს? ესე ესეც ეწევა სამეწარმეო და ეკონომიკურ საქმიანობას? ამაშია საქმე. აქ იმას არ არის ის სარგებელს იღებს თუ არა, ჩვენ შეგვიძლია მილიონი მაგათ მოვიტანოთ, როდესაც ხდება დროებითი აბონენტის რეგისტრაცია. აქ რა ზიარი საუბარი? ობიექტი თვითონ, აბონენტი ობიექტი, ხო, ამ შემთხვევაში ხო რჩება იგივე, ხო? უბრალოდ მაგალითად მე გავაქირავე ბინა და შემოვიდა რომელიმე შეპესე. რა ხდება ეს შემთხვევაში, ხო? შეპესე თვითონ მოითხოვს დარეგისტრირდეს აბონენტად. შეპესე გასაგებია უფრო თვალსახაა ყველაფერი. კი ბატონო, შეპესე დარეგისტრირდება აბონენტად და ის გადაიხდის გადასახადებს. შემოვიდა ფიზიკური პირი.
ის დარეგისტრირებს, არ დარეგისტრირებს მისი ინიციატივა. ბატონო, მოდი ერთი წუთი დავხსნათ საბოლოოდ მაგრამ მე ვერ ვიმე ნებისმიერ შემთხვევაში. აი ეს არის განსხვავება. ავუხსნათ რა გადაწყდა საბოლოოდ. აი ახალი წელი დილა გათენდა 1 იანვარი, როგორი იქნება წარმოება ამის? მე ყოველ შემთხვევაში რაც მქონდა პირველადი კომუნიკაცია მომხმარებლებთან, რომლის მიმართაც მიღებული იყო გადაწყვეტილება, აქედან მხოლოდ ერთმა ქალბატონმა დააფიქსირა მზაობა, რომ გადაიხადოს ეს ტარიფი, ზუსტად არ ვიცი ამ მოსაზრებას ის შეინარჩუნებს თუ არ შეინარჩუნებს, არ ვიცი. სამომავლოდ ჩვენ კიდევ გვექნება შეხვედრები ყველა ამ ადამიანთან. პირველი რაც ვიცი არის, რომ მოქალაქე, რამდენიმე მოქალაქე მზად არის, რომ ეს გადაწყვეტება უნდა გასაჩიროს ამ ნაწილში, რომ თავს არ ცნობენ ადმინისტრაციულ სამართალდამრღვევებად და ასევე არ სურთ არასაყოფაცხოვრებო მომხმარებლის ტარიფის გადახდა. ბატონმა გიორგიმ თქვა, რომ ეს ტარიფიც დარეგულირდება, რა თქმა უნდა, უნდა სარწმუნოა ეს წყარო, იმიტომ რომ ის ადამიანი ამბობს, ვისი უშუალო კომპეტენციაც არის ამის შეცვლა და ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ეს მალე იქნება. უბრალოდ მე არ ვიცი რამდენად ამას მიიღებენ მომხმარებლები და იტყვა, რომ აი ჩვენ სამომავლოს დაველოდებით და ამას აღარ გავასაჩიროთ. მეც ვარ მათზე დამოკიდებული, თუ ისინი გადაწყვეტენ, რომ გაასაჩირონ ეს გადაწყვეტილება, მე მათ სამართლებრივ დახმარებას აუცილებლად გავწევ. ძალიან დიდი მადლობა. ძალიან მოკლედ შევაჯამებ და უბრალოდ მაყურებელს, რომელიც ნამდვილად გულდასაწყვეტია, რომ ყველაფერი ალბათ ვერ ამოუწევთ, თუმცა მაყურებელს, რომელიც ახლა ელოდებოდა ჩვენგან პასუხს და რომელიც ისევ და ისევ უბრუნდება აქირავს საკუთარ ბინას, ავუხსნით, რომ მას არასაყოფაცხოვრებო ტარიფი არ შეეხება. ეს ნაწილი გავიგეთ სწორად. ამიტომ არც გეხებოდათ, არ შეგეხებათ და ნოინერვიულებთ ამაზე. გიორგი ფანგანი იყო ჩვენი სტუმარი, სემეკის წევრი და ასევე ენერგო ომბუდსმენის სალომე ვარდიაშვილი. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ თქვენ ამასობაში 10 საათი